Ахлоуко, შესაძლებელია დამოუკიდებლად განახლებადი ენერგიის გამომუშავება. Როგორც ამობენ ენომოდ უნო, ეს არის პორტატული მოწყობილობა და წყლის გენერატორი, რომელსაც შეუძლია ნებისმიერი ტიპის მოძრავი წყლის ელექტროენერგიად გარდაქმნა და მისი შენახვა. Გამომუშავებული ელექტროენერგია ინახება ენერგობანკში, რომელთაც ნებისმიერი USB პორტიანი ტექნიკის დატენვა არის შესაძლებელი. Მისი შემქმნელების თქმით, მოწყობილობა შექმნილია იმისთვის, რომ უზრუნველყოს მდგრადი და სტაბილური ელექტროენერგიის მიწოდება. Როგორც ამობენ, წყლის გენერატორის გამოყენება შესაძლებელია თევზაობის, ლაშქრობის ან წყალზე გადაადგილების დროს. Ხელსაც მომუშავებს ისევე, როგორც მარილიან, ასევე მტკნარ წყალში. Მოწყობილობით გამომუშავებული ენერგიით შეგიძლიათ დატენოთ მობილური ხელსაწყოები, პლანშეტი, GPS ხელსაწყოები, ტექნიკა და ასევე აანთოთ სანათები, რომლებსაც USB პორტი აქვს. USB პორტით აღჭურვილ მოწყობილობას შეუძლია დინების და ნებისმიერი მოძრავი წყლის ელექტროენერგიად გარდაქმნა. Მოწყობილობა პორტატულია, ის იკეცება, ეტევა ჯიბეში და ჩანთაში, შესაბამისად მისი თანწახება ყველგან არის შესაძლებელი. კომპანიის თქმით, ენერგობანკს შეუძლია ერთდროულად ორი სმარტფონის ენერგიით მომარაგება. Იმისთვის, რომ ენერგია გამოიმუშაოთ, საჭირო გენერატორი მდინარეში მოათავსოთ ან გამოაბათ ნავს, კატერს ან წყალზე გადაადგილების სხვა საშუალებას. მოწყობილობა 628 გრამს იწონის და 5-ვატიანი ძრავი აქვს. გენერატორის შემქმნელების თქმით, მოწყობილობა იდეალური კომპანიონია ლაშქრობის დროს და მას არ მოაქვს გარემოსთვის ზიანი.